საღამო მშვიდობის ძვირფასო ონლაინ მაყურებლებო, კვლავ 5.35 ოქროს ბურთის სტუდიიდან მოგესალმებით ტრადიციულად და დღეს ერთად გავძღვებით 2287 ტირას და გეტყვით, რომ დღევანდელი ჯეკპოტის თანხა რასაკვირველია დღესაც გაზრდილია და შეადგენს 91708 ლარს და გარდა ამისა ასევე მატულობს მეორე საპრიზო კატეგორიის თანხაც, რომელმაც 29000 ლარს გადააჭარბა და ახლა კი დროა მე ავმუშაო ჩვენი ლოტოტრონი 2287, რათა გავათამაშოთ ეს სოლიდური თანხები. 3, 2 და 1. წარმატებები ყველას, ვნახოთ ვისთვის აღმოჩნდება დღევანდელი ტირაჟი ყველაზე იღბლიანი და მომგებიანი და სანამ ჩამოვარდება პირველი ბურთი, ყველას მინდა გისურვოთ წარმატება და ასევე მინდა შეგახსენოთ, რომ თქვენ აუცილებლად უნდა გამოიწეროთ ჩვენი YouTube არხი, რათა ყოველდღიურად ადევნოთ თვალი ჩვენს გათამაშებებს და ახლა კი დაველოდოთ პირველ ბურთს და ვნახოთ როგორ დავიწყებთ დღევანდელ კომბინაციას. მაშ ასე, დღევანდელი გათამაშების პირველი რიცხვი არის 29. იმედი მაქვს ეს რიცხვი არის შემოხაზული თქვენს ბილეთში. დაველოდოთ მეორე ბურთსაც. და ეს არის 6, 29 და 6, ორი ბურთი უკვე ცნობილია. ვნახოთ რა იქნება მესამე ბურთი, გამოჩნდება თუ არა დღეს ოქროს ბურთი. მაშ ასე მესამე ციფრი არის 4. 29, 6 და 4. მორიგი ბურთის მოლოდინში ვარ. ხედავ რომ მწვანეა მეოთხე ბურთიც მოემართება ჩვენსკენ და ეს არის 33. 29, 6, 4 და 33. ყურადღებით გადამოწმეთ თქვენი შემოხაზული რიცხვები და ციფრები თქვენს ბილეთებში და მაშ ასე ბოლო და გადამწყვეტი რიცხვი არის 26. რიცხვი 26-ით დავასრულეთ დღევანდელი კომბინაცია. ახლა კი დროა მე კიდევ ერთხელ გადავიმეორო, თქვენ კი ყურადღებით გადამოწმეთ. დავიწყოთ დღევანდელი გათამაშების პირველი რიცხვი არის 29, შემდეგ 6, 4, 33 და 26. ზუსტად ესე გამოიყურება დღევანდელი 2287 გათამაშების კომბინაცია. იმედი მაქვს ეს რიცხვები და ციფრები არის შემოხაზული თქვენს ბილეთში და თქვენთვის იღბლიანი აღმოჩნდა დღევანდელი ტირაჟი და ასევე მინდა შეგახსენოთ, რომ დღეს პარასკევია და ეს იმას ნიშნავს, რომ სადღაც სულ რაღაც ერთ საათში გაიმართება ტირაჟიანი ლოტო 642-ის გათამაშება, სადაც თამაშდება 1,800,000 ლარზე მეტი, ასე რომ იჩქარეთ და ეწვიოთ ჩვენ საიტს loto.g. ახლა კი ჩვენი შედეგების დროა. შედეგებიც ეკრანზეა, მოგებული ბილეთების რაოდენობა შეადგენს 820-ს, გათამაშდა მეოთხე და მეხუთე საპრიზო კატეგორია. ვულოცავ ჩვენს მოგებულებს, მიხარია რომ დღესაც ჩვენთან ერთად იყავით, ეს არის 5.35 ოქროს ბურთი და ახლა კი დროა დაგემშვიდობოთ და გისურვოთ წარმატებები შემდეგ გათამაშებებში. ხვალამდე.